Ახსნათ რა არის შვიდუნიანი სტრუქტურა ამ საწევროს ფულით $10 რო ვიხდი 30 დღეში ერთხელ თუ რა სარგებელი უნდა ვნახო მე როდესაც ჩემი ჯიბიდან $10 ვიღებ კარგი დავიწყოთ მე პირველ დონეზე მაქვს 5 ადგილი გასაყიდი როგორც კი თქვენ გაყიდით 5 ადგილს ადამიანებზე ავტომატურად 5 ადგილის დონე გევსებათ უკვე 100%-ად და შემოგდით $5 შემოსავალი შემდეგ უკვე თქვენ ვისაც მიყიდეთ ის ადგილები იმათმაც იგივე ნაბიჯები უნდა გაიმეორონ რაც თქვენ ერთჯერადად მხოლოდ ერთხელ გაყიდეთ 5 ადგილი და ავტომატურად ისინი ცითვეული რო გააკეთებს და 5 ადგილს გაყიდიან თქვენ უკვე 25 ადამიანი გიჯდებათ მეორე დონეზე აი ზუსტად იმ ხალხით რომლებიც თქვენ პირველ დონეზე გაყიდეთ და 5 ადგილი დაარეგისტრირეთ ის პარტნიორები. შემდეგ რა ხდება? მეორე დონე შრომობს, ისინი 5 ადგილს ყიდიან თითოეული, რადგან პირველ დონეზე ყოველთვის 5 ადგილი გვაქვს ყველას და რო გავამრავლოთ 25 ხუთზე რამდენია? თითოეულმა რო იგივე ნაბიჯი გააკეთა 125, ხო? აი, ჩემო კარგებო, 125, 25, 5, $155 გაგიჯდეთ უკვე მესამე თვეს. რა სიხდია კაც? $155 უკვე პლუსში გახვედით რა მაგარია ხო ელემენტარული დღევანდელ ცხოვრებაში ჩვენ რომ $10 გავიმეტოთ ამ ლეგიტიმურ ბიზნესისთვის რა მაგარია შემდეგ ვაფშე კიდე საინტერესო იმას 25 მაკაცმა კიდევ თითოეულმა 5-5 გაყიდა შემოტყვილებო და 625 ადამიანი შეივსო პარტნიორი დონის პარტნიორს ეძახეთ ჩვენ აქ მეოთხე დონე და ის 625 ადამიანიც რომ თითოეული გაყიდის 5 ადგილს შემოტყვილებო 3125 გევსებათ უკვე. რატომ? იმიტომ რომ მე ხო ადამიანებს ვიცნობ. ცოცხალი ადამიანი ვარ, როგორ შეიძლება მე 5 ადამიანი ვერ ვნახო, მოუწოდო ესეთი ჭეშმარიტი კომპანიაში გავერთიანდეთ, გუნდურად ვიმუშაოთ. აი ამას ქვია შვიდონიანი შემოსავალი, გუნდური მუშაობა. თქვენ აქ მარტო არ ხართ. და წარმოიდგინეთ, მე 5 დონეზე თუცა შეავსებთ თქვენ უკვე $3513 იღებთ სუფთა ხელფას. რა მაგარია, რითი დავიწყეთ $10 შენებით. ხალხი ამას ატარებს. რა ურჩევნია სხვას ემსახუროს, სხვის ბიზნესზე იმუშაოს, რა მნიშვნელობა აქვს მე რას ვაკეთებ და რაზე ვმუშაობ. მე სხვაზე ვმუშაობ. დიდარი ყოველთვის ქირაობს ღარიბს. მე ემიგრაციაში ვმუშაობ თუ სხვის ქარხანა ფაბრიკაში თუ სხვის მაღაზიაში სხვა მქირაობს. ხო ასია? ეს დალოცვილი ეს რომ შენი საკუთარი დროც კარგად შენ განკარგო და ამოისუნთქო ამ გაჭირვებისგან დამატებითი შემოსავალი გაიზარდო. ნუ თუ ეს ცუდი არის. ინტერნეტით რომ მუშაობ, არც ქუჩაში დგეხარ, არც არავის ტავარს ტყიდი, არც არავის პროდუქტს აზიარებ. ადამიანებზე ვყიდით აქ ადგილს და ყველა არის ბედნიერი. რადგან ყველამ ერთი საქმე უნდა ვაკეთო და აი შემოსავალი შემოდი ჩვენს კაბინეტში. და შემდეგ რო გავაგრძელოთ მე-6 და მე-7 დონეები შემოტყვილებო იმ ხალხმაც რო გააგრძელოთ გაყიდვები რა თქმა უნდა იმათმაც ხო ფული უნდათ რო იშონონ ვიც მე-5 დონეზე იქნება უკვე ხო ის ხალხი მერვე თვეში $100,800 იღებთ აი ეს ფული განაპირობებს ყველაფერს ეს ხალხის გადახდილი $10 განაპირობებს ყველაფერს მე თქვენ გთავაზობთ საქმეს აი ეს $10 რო ვიხდით 7 დონეზე ნაწილდება თითო $10 $10,000 პარტნიორი ყავთ თქვენს სტრუქტურაში $10,000 იღებთ რადგან ის 10,000 კაცი რო იხდის $10 თითო $1 თქვენია ხალხო აი საიდან გამოდის ფული და ვდგებით მერე და ვიძახით ხელფასი არ მყოფნის ვალიდან ვალში ვარ დრო არ მრჩება ჩემი თავი დავასვენო რატომ არ რჩება მიუბრუნდები იმ ადამიანს იცი რატო არ რჩება ჩემო მეგობარო იმიტომ რომ არ მუშაობ სათანადოდ მაღალ დონეზე რომ მეტი შემოსავალი მიიღო და ხარ დამოკიდებული, რასაც აკეთებ და იმაზე მუშაობ. შენ თუ არ მიეცი შენ თავს განვითარება და მარადიულად იყავი ერთი და იგივე სამსახურში, თუ წინსვლა არ გაქვს, რა ხდება? ასაკი გვემატება, ბოლოს პენსია. ხო ასია ჩემო კარგებო? და ასეთი ცხოვრება რო არ გქონდეს, აი ეგ უნდა ვიზრუნოთ. ნუ თუ 5 ადამიანს არ ვიცნობ რომ გავყიდო მასი ადგილი.
ბიზნესი ხალხის გარეშე არ არსებობს, ხო ასია? არც ერთი ბიზნესი არ არსებობს. ხოლო იმ ბიზნესს როგორ ემსახურება ხალხი, ისი არის მათი ფინანსური წარმატებაც. მოდი ახლა კიდევ კარგად რო ახსნა, ალექსანდრე რო იხდის $10, როგორ ნაწილდება ეს მისი გადახდილი $10 7 დონეზე. პირველი დოლარი ნინიკოს ხდება, მეორე მე ხდება, მესამე რაინც ხდება, მეოთხე თეას, მეხუთე უჩას, მეექვსე ჯულიანას, მეშვიდე ტატიანას. სულ არ იცნობენ ესენი ალექსანდრეს. ნახე რა მაგარი 7 დონიანი შემოსავალი გვაქვს. და ჩვენ ამას ვატარებთ. ჩვენ ეს არ გვინდა. და მცირე ხელფასით კმაყოფილდებით. აი ეს არის ჩემო მეგობრებო, ჩვენი ტკბილი, ჩქარი ფული, ჩვენი სტრუქტურა 7 დონიანი.